to mám i se tam, tady jste, tu dřez vidí se tam. Čívak, kde je Sato Historis, Vachilvos, a ty Nišelony, Moulina, katastrofový Moulina, když mohl tam soplěši, to se vidět jako starhna. Es mizeziam ise. Ну, мы вот из мизеси дебен, а то приле бепшина цхдеба атмосферу шиня. Да, ра, титон амол, не вис мизези да харис, а муша в нетехис, да? То это я тарнис магалице, упали, вицхадерту, ра, шиле бекош, мизези. Ასეთი კატასტროფები სადამოშო დაიყოლოთ დაიწყეს ადამიანებმა გამრავლება ქვეყანაზე და ასულები იყოთ მათ ნახეს ღვთისძიება ადამიანთა ასულები რომ მშვენიერნი არიან მოიყვანეს თავისი ცოლებად ყველა ვისნის ამოირჩიესო და თქოფამეთო არ დარჩებო ჩემი სული ამ ადამიანებს უკუნისამდე. ანუ არიან ისინი ხორცეული და იქნებ მათი დღეები 120 წელი. 120 წელი ანუ დაუშადლებს მოქცევის. შუძელებო უფრისა მადლებსა შომს ადამიანს რომ მოიქცეს და მაგალითად საჩვენებს. ეს მაგალითი არის მართალი ადამიანის ცხოვრების წესი. Да, უფრის კურთხევით და ბრძანებით ერთი მართალი დარჩა ნოე თავის ოჯახით და მან მიიღო ღვთისა კურთხევან დანება, რომ დაეშევინა კიდობანი. და კიდობნით გადარჩენილი იყო მომავალი წარვლისგან. Ну, ხალიერ ეს კიდობანი გარდაიმ ფიზიკური რაღაც ასპექტი სამშვილიერი ასპექტი, რომ ეს არის სახე ეკლესიისა. ეკლესიის წიაღში ხდება შეკრება მორწმუნე ადამიანის, ამ შემთხვევაში ნოე და მისი ოჯახი და შესაბამისად გადარჩენილი ცხონება. ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. Да. Мере висац робин უნდა და ცოლობთ მოხვდაო. Ხო. Ано арт მშობლებში კითხებოდა არც ვინმე თოთ თხობით გამოსილ ადამიანს. Ну, цепро თავში მოვიდა, მოიყვანა და დღეს ახ შედავთ, რომ რამდენი ხორტინი ხდება, ну, თითქოს იმდენი განხორტინება. Არა, არ მდგრადობა შემოვიდა ჩვენ ცხოვრებაში და ეს ასევე ვე იყო გათხადებული, რომ ასე მოხდებოდა და აი ჩვენ მაგათაც გვაქვს ეს სტარნა, მაგრამ რა შედეგი მოყვება მას? ნახოთ კიდევ რა შემოსწერილი. იხილა უფალმა ღმერთმა, რომ გამრავლდა ადამიანთა უკეთურობა ქვეყანაზე. Да титули гулмодгинет განიზახავს თავის გულში ბორძებას ყოველ დღე. ბორძება პარტოსება ის არნიშნავს რომ ეს მოკლას აპირებდა, ალბათ ეს ბანკის გადარჩოს აპირებდა ან გადატრიალებას ქონოსი კი ესეთებიც არიან თამაში ფიქრობენ. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს საგით დამახასიათებელი ნიშნები ეხება ყველა ადამიანს იმ დროს. ან ყოველ შემთხვევაში თუ გვიდოს უმრავლესობას ეხება და აი ეს მაგალითი ნოეს გაჩვენებს, რომ მთელი კაცობრიობა ეთხარეს და მეორე მხარეს ერთი მართალი ადამი და მათი ოჯახი. Ну, рамдена смешно, нехтис, динаше,
ადამიანის სული მდგომარეობა. Ну, ვინ არის მისი შვილი, რაც ვინ იწოდება, ვინ იწოდება მის მეგობრად და ვინ კიდე შეგნებულ ვლინდება ქვეყანაზე. Ხო, როგორ დეტალებს მე შევეხები, მაგრამ ის არის უფალი თავის ნებას უცხადებს მართალ ადამიანს. Я утром роям месяц гамо, сол гамо, гамо. Эхо. Мохтебо тарона да гихорцеба эс клапери. Ме шекхани да ме давашлеп. Я книлебас, итром. А эс книлеба ар имсахурба им миссиас рисет шеикна. Эхо. Тавандели логикит, а мне дато. Я ту მოვიდა ქვეყანაზე, მომც როგორც ვიდა, ისე ვცხოვრობ. მაგრამ უფალმა მაგისტარ შექმნეს, როგორც გინდა ისეთ არა. როგორც ყველაფერი ერთმანეთთან სამყაროში ჰარმონიულ კავშირში არის. და ვთქვათ, კლიმატური ზონები როგორ არის? ეს ზონებში ცენტრალ საფარი როგორი არის? ხოთა სამყარო როგორი არის? ეს ფერთმეთა შეთახმებულია. აი ეს არის თავშეგრესი მოწოდება სიმართ. როგორ უნდა იცხოვრონ? კი არჩევანი მათია, მაგრამ აირჩიოს უკეთესი. და უკეთესს აირჩიოს, მაშინ ნაყოფით გამოჩდება და ეს ნაყოფი გახარეს მას. მაგრამ უფალს მარტო ნოვის გადარჩენა არ უნდა. თუმცა სამყარო არ შეუცოდავს. მაგრამ ადამიანთა ცოდების გამო ისიც თქვა აი ამ ექვემდებარება ადამიანს მით რაცო ბუნების მოქმედებას დათიაგირებს მასზე. Ну, ამ შემთხვევაში უნდა გადარჩეს ის რიგი ცხოვთა, ფრინველთა თუ ქვეწარმავალთა, რომელიც ერთობაში ახლა ადამიანთან. მიუხედავად მოხდაცლებებისა. Да, то მეუბნება, რომ შენ კიდობან შემდა შეიყვანო ფრინველები, ცხოველები, ქვეტარმავლები, ყველა უნდა შემოიყვანო და თავის გვარის მიხედვითო. უფალი განუსაზღვრავს რაოდენობას, რამდენი უნდა შეიყვანო თითო სახედან. Тут есть гареули, тхоли принели, тут орори же иконы. Ту шинаури, ну, когда дадам тут этобаши არის, ماشي, შვიდი შემოიყვანენ. ოთხი უწყილად, დედა მამალი. აი ეს ერთი ჩვენთვის მოტობა არის დღეს, როდესაც ვთქვათ, იგნორირება ხდება შეშის განსხვავებს ადამიანებს შორის, მამაკაცსა და დედას შორის. შეიძლება გაუქმებით, ვთქვათ, უქმნებათ ის კურთხევა. ხო, უფალმა მამაკაცსა და დედაკაცსა შექმნა ისინი და აკურთა აღორმი გამრო დავშეთ ქვეყანა და ეს დღევანდელი მენტალობა გთავაზოთ პირიქით, რომ აღარ გამრავლდეთ. ანუ მაგასთან, ამ დეგასთან, ანუ ისე ამ როგორც უნდა, ოღონდ შთამომავლობა რყავდეთ. და თუ მე უნდა, მაშინ შეიძლება უკვე დაბადებული იშვილოს. ანუ ისინი შესო ის არ მეორე გამოყენება შილად ბუნებრივი ხო ისი მშობელი ერთია და ეს ხდებოდა. მაგრამ ამით ხო ზიანდება ცნობიერება ადამიანისა. ის
мамгасы дайбада, дегасы дайбада, манда ярос, асагурис, сабихуреби, тавишхурабаши да, шесабамиса тунда витардебудес. Эс амазганы олдебу пэнагопс. Да. Радган Мартани худной удар, чай и куга, адамин территория, аргасасули, ариное, миси мюгле, миси шилеби, да мати мюглеби. Туки квехана араб ризган шехрамет, да, дресу, кое миснири, вот ми даскан, да, дигантур, опять кеву, ухтар, араб, я рекода, мирил, цыгач, там, да, райго, арицин, да. У нас аромат удрес, а сегур, аромат молодцы. А потом, я говорю, что я вам от Ноэс, шилебзит в целде вода. Шилебит такое, да учахе булебит. А вот он, арапризган шейкна, там и тоже символы, эхла, кое арсебули. Симтири саган, и все в тебе, гамрамлеба, а тебе не вся. А ну, хтис, канги бисакитри. А и, в общем-то, вообще, Ноэ и Трепс, что там гидовый шенебо, ставишь лепс на этот. Да, из халки горшим хедавс, да, им с натурцом да пихдес, да стиньян. Ну, хмелет все гидоба, сашене все, садас на гасу, садас гласадари, син садариен, да, ну, море гастрат. Сисулерет мичневен. Оно симартле матис сисулелиарис. Это гулевари, как говорит, ахиревот фантазия. Да вообще уж обаму, арис. Реалуба, что реалуба гурия, да цему не думали бы, если реалуба, там да цему думали бы, если хтеба, там, реалу, сходи ваши, там тебя. Гады жами, ну, уфлис, вот халеба, и твали с небс. Но что, радовщище садлебели, и дом даши неба. Кидом, ну, твите сахири, эклесица, индронжа, эклесица, да, рудеса цукве, асулебен, а мушаобас, да, ас, эли, гавида, ухали в небару, а я мадам Трешемлек, уволен, мне дарунасо. А потом, шен, я хвала шейхуане, было из пилутры, принвели, кветермавали, вот оставишь и татарья, или кондес, а да, ты будупс, да. Мне шеди шен, а матанес тато. Кому же ты сахой весен, вот, и делал, ты вайху, да, ты вайху, да, да, и третье, акари тависе пури модели гадарченис. Да, опиго, гарго, марсулумис банки. Вам из мере, тарушим дек, но вот гамро ли були го, а и тунец, а из марсулуми к небо дамис. Но, хода не, чем задебах теба, адаминиса. Да, витро, тео, экрыси сала мудребат, ам задебс. Саугас мандузе, адамиент, мелот мошли сатвис. Упалям, засветки поймут ганшчи. А если знаешь, если там, амкогда русер гадихар, шен ра шейдзне, ра муи пове, ра сми акция. А я маши ра гипо, и супальта, так и хвасу. А ра усу, схварам гзитик неба. А все равно, параллели, тренды убийства и так далее, периодом, не вышло бы ничего, ты знаешь, вас совсем не бери. А параллел с Мацхори, я бы сказал, что вот мой дрос, чавден, свавден, весь этот бистан отсюда, кортин, дебуден, видярмуй, да, тарна, а сейкнем, когда нас и замсо.
აი ქრისტეს მოსვლის წინ ასე იქნებაო. და ჩვენ ხედავთ აი ამ ნიშანს, ერთ-ერთ ნიშანს ამ ჯამის მოხლოებისა. დიდი სხვა ნიშნებიც არის, რომ იქ ადაგება სახა, ახარება ესე სასოფელისა, მთელ ქვეყანაზე და მე დაიწყება განდგომა. Да, сход нишнебиц არის მისწებული. ფაქტობრივად მეტა ადამიანის შექმნა, ერთი სული შექმნა. და მისი მიმართით შექმნა ხოდა. ну, десят долго ჟამი там, да, კიდობანია შენდა, აიგო. რა ნიშნით მოხდა, ხო, ხდება კითხვა. ეს ცხოველები მოდიან. მართალ ადამიანს თავის მიზიდულობის ველი აქვს. და იმ ცხოველთაგან ვინც თქვათ ადამიანის მიმართ იყო განწყობილი ნდობით, ისინი მოდიან. ამიტომ ეს დინოზავრები და სხვა ზარმაზარი გიგანტური თქვათ გველეშაპები თუ სხვა ეს ცხოველები, ორი დინოზავრებს ეძახიან ხოლმე. ისინი არ შევიდნენ. აი და განაშენდა მათი მოდგმა. იყო მცდელობა, რაცაც ევროპელ მეთვა პიროვნებამ ჩაეტარა ექსპერიმენტი, რომ აი თქვათ რასიზამ და ეს კიდობანი, თქვათ თუ დაიწყებს დარნა, როგორ არ დგომარება შეიძლება თა დარნა ყველა მხრიდან, ამიტომ რაღაცა აუზი გააკეთა, რათა მოდელი ამ კიდობნისა შექმნა და ყველა მხრიდან წალი მოუშვა, თქვათ ეს გადაბრუნდა, გადატრიალდა, ამით ამტკიცებს, რომ შეუძლებელი არისო. მაგრამ ის ვერ ითვალისწინებს მთელ რიგ ეს მისი ფაქტორებს, ხო, რომ ისე გადაბრუნდეს რომელად ხარეზე, რაღაცა დინებონდა ხო ერთი მხრიდან. თუ ყველა მხრიდან მაშინ ეს დინებები ერთმანეთს ატონასორებენ და ასეთ ის კიდობანი იყოფა იმ ზონაში, იმ ზოლში, სადაც გატონსებულია სხვადასხვა ნაკადები და ამიტომ არ გადაგონა გარდა მოისა, შეიძლება თქვა, რომ არის კიდე სხვა მეთოდი. რადგან ყველა ცხოველი უნდა შეიყვანა, რომელიც მოვიდოდა, ეს პირობა იყო. მათ შორის იყო მძიმე ტონის და უფრო მუქები. ინდუსტრიას დაიცვა სიმძიმე უნდა დაბლა. და იქ თვათ მოთავსდებოდნენ სპილოები, მატორქები, ბეჰემოტები და სიმძიმე სხვა კატეგორიის. და უფრო მუქები, უფრო ზევით ველები, ტურები, თვათ კიდე და ზევით კიდე ფრინველები. ну и потом гвельები, хликები, ასე და ეს ну თუმცა სიმძიმ ცენტრი უფრო აბლა машин მისი გადაბრუნება უფრო რთულია, თუმცა მაგდა машин გადაწონ ოდნა გადახრა პატარა უკვე ისევს გადახრას და გარდა ისე კიდე ეს კრიტიკოსები, ათეისტები არის თუ ისე ამის რომ ის კურთხევით ხდება ეს და ყველა ეს ნაკადები თუ ტემპი მათი თუ ძლიერება ესეც ყველგვარი ღვთის მიერ არის გათვალისწინებული. მაგრამ ჩვენ ვიღებთ ფაქტს, რომ მესიულად დასტურდება იმით, რომ სხვადასხვა დონეები არსებობს, ну, ტერასებს ეძახიან მდინარეული და ზღვის ნალექების და იქოს აი მთის წვერვალების დაიფარაო, რომ მოდი დარღნა. და ну თუ ჩვენ ასე მივდგეთ, მაშინ როდესაც ხდება დარღნა წყალი მიემართ ხმელეთისკენ და ეს რიყის ქვები თათ
שדעתי לקבה. את הקיימות, את הזה, את זה, את זה, את זה, את כל מירו, תאי פרה, חוילה, תסתבר ועליו. נו, יש סימר לביצרים, הוא איך שנבד. עשו פירי, כי תודה צאי תוקעי כתבה, תארו שלם שוק ופלא, יש נגר עם משהו תמידה, לא מתחראו לי המתחלשי, היא לקבה, שסבא מצאת, הייתום, הציק לי גאול גברית גן, תאזגרסי, ג'ריושי, הרצ'ן תחושי, אריס, ‫אז הרי זו הזדהון עידן, ‫תצריכו לי המחלבות הנדתן, ‫לא לסצת לסוגרן ובושלו הכתבה, ‫זה פייקית דן דבר. ‫אני טוב שאין לי מכתבה, ‫נסיתי הרסבי סודוס הדיפיס. ‫אז כל נסיין מותנו סנוגרם. ‫המסיסטמטיזציה זה הרי שלנו פקריה. ‫לא, את הגרגות את רגיון נפשי, ‫שאין לי מנה. ‫הרי ארכיאולוגיורי גדחים לנות, ‫סדסטו רבנו, ‫ויכולה נתארנה, ‫יש ערבית נחל גונדוריס, ‫סדס ברגיון שי, ‫היא גדחבית מיודנית כוס ‫ציליזציס בולו. ‫זאת אומרת, תפכו למדדה, ‫אבל נשנה בירה, ‫יש תמיד התרבודה, ‫זויס בירה, נלקיס שדה, ‫אבל תהי שדה. ‫זאת גדסטן, שום פביתם, פנס. ‫אבל שלו, את הקולטור פנה כדי כבית יבוא. ‫היה יש קשה ובא, ‫לא יודעת מהמוטרותיים, מסירום, ‫נמדיות, יש טרנסגרסיה, ‫נטריס נאגדיסטי נבא, ‫זרידן, חמלת איסקן, ‫נמדיות אופילה. ‫לא רק בפיתה לבסאו ברי, ‫תוליה, גם תאורי, ‫יש הרי פיזיקור, ‫גיאולוגרסטר. ‫מעולין את הקדסוב הזה. ‫הרמת, נו, אש כאשר שיעה, ‫קצוב ריבת גומרי ובסתם. ‫דרת אופה לימוס, ‫רוגוץ תרדרוס, ‫הסיכים כנס רמס. ‫רוגוץ משין אורטומן, ‫גם שיעה קצוב ריבושי, ‫קצוב ריבושי, ‫תחסת את גומרי ובא. ‫תהיית כמו כמרות דוג שלו יבא, ‫איך הוא בולו זמרת, ‫כמו כמרות דוג שלו יבא. ‫פיריקטיחו, זאת אומרת, ‫עודה תוויס כבר שהצעדה, ‫בייצאות תוויס, זה נאובריג. ‫נורמב, תגידו, ‫הוא צריך לביסה. ‫הוא פעלי, בייצאות שמעת. ‫אשי, איזה טובה הוא פעלת. ‫תוויס נעבק חרימו כזה פעלי. ‫אגורתך, אגורת גם ראודית, ‫זאת הוא יסוד, דמוגרם. ‫תו איך לבה, ריקת חילונות, ‫אר גם רב לבה. ‫נעופי דמי זה מושורי, ‫וצריך להיעשה בתמומו לדמיין, ‫צריך לראו, ‫אז אוקטיס, ‫צמת לי סעדי נדוך ולבארי, ‫שיש אבא מסעד, תז ידיע. ‫לאטו, עשית ויתרית, ‫מצל זגורס מאורנה אחרי, ‫דנדת ראו נמיות סגורסים, ‫גאו סעודה. ‫כתוב, יאות של מודורי בה, ‫אמרתי אותה איך זה בא. ‫תו מתשקנה, תמכרו, ‫מאשין, ‫הוכתיסטי השירות פשוט גיבלוני. ‫מצקלי בביברת, ‫לא מתעודד רגור בצחורות. ‫רגור תו צ'ן מצד גרדציס קנוני, ‫רגור במוקמדת, ‫תפרי רגור נעבות. ‫תו צ'ן, ‫סוכה פיזיקול קנוני מצד, ‫אשין, אימסת ויטליסטינבת. ‫תו צ'ויין אדמיין ויטליסט, ‫הוא פעלי ארגה איטליסטינבת. ‫עשו צ'ויין, אז כבר מצטריבה. ‫דברת ויטלו, ‫אורטנו לבא, הרי, ‫גבתי לבו צ'ויין שוריס, ‫אדמיין שוריס. ‫מתאומץ, את שנבת, ‫תרמוד גנדלת. ‫תרמה, ‫תאו דבא, איק, ‫הרי יש את זה אותה סיטורו, ‫פלמה בטמה, ‫שישמינהו, גאיכסנאו. ‫דא גאיכסנאו, ‫בטה נוי דא כוילה, ‫חצי דא כוילה,
პირუ წვი და ყველა ფრინველი და ყველა ქვეტარმავალი რაც კი იყო მასთან ერთად კიდობანში. ანუ ყველა გაიხსენა, იგი უფალმა შექმნა სიცოცხლე და უფალიცებს სიცოცხლეს. ანუ იმუნო სისტემაზე მიმადლა ყველა ცოცხალ არსებას, რომ გარკვეულ კრიტიკულ მდგომარეობაში მას ჰქონდეს უნარი გადარჩენის. და ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ თქოს აიხოცა მთელი ქვეყანა, მაგრამ ეს ახოცვა უკვე ეხება ადამიანს და ცოდვის სამყაროს, რამდენადაც ის ცოდვაში ჩავარდილი ან პირიქით, თუ ვინც მართალია ის გადარჩება. და აი ეს პრინციპი არჩევითობის, ღვთისაგან არჩევითობის, მოტოს, რომ ღვთის მიერ არის შექმნილი სამყარო. და ღვთის კანონებით, ამ კანონებზე არის დაფუძნებული. და აი ასე თავდება შეიძლება ეს დარვა. და ეს მისია შესრულებულია, თუმცა აქვე დასდენს წერილი, რომ ის უზრუნველობა კიდე აიხოცა და მაგრამ დაცემული ბუნება გარჩეულია ადამიანში. ამიტომ ამბობს, რომ აკუთა მეთან ნოე და მისი ძეები და უთხრამათ, რომ აღორძით და გამრავლდით და ავსეთ ქვეყანა და დაელფეთ მას. აი მეორდება იგი კურთხევა თავიდან იყო, ხოდ განსხვავება იმაში, რომ ამბობს, რომ და თქვენი შიში და დაწოლა ექნება მიწის ყველა ხეც და ცის ფრინველს და ყველაფერს, რაც მოძრაობსო და ზღვის ყველა თევს თქვენ ხელქვეშ მოეცითო. იგი პირველად უნდა შეიქნა საპყარო ადამი და ენეკაცი და უკვე არსებობს ყველა მთელი სპექტრი ამ ცოცხალ არსებათა, მათ შიში არა აქვს, უნდა იყოს ჰარმონია. და ის ნათელი სხეული, რომელთა დანათებდა ადამი და ევა, მოქმედებდა სხეულებზე, იტყოდა ასეთა უხეშად და აღრდილობითად, რომ მისი მოდინ ადამთან მასთან ერთობაში იყვნენ და მისგან სწავლობდნენ. როგორ შინაური ცხოველები თავის პატრონთან, თუ აქვს სისტემატური ურთიერთობა, ისინი ხვდებიან მის ხარშიას, მის მდგომარეობას, მის ხედვას და შესაძლოა უკვე პასუხობენ ამას. ასე იყო მაშინაც. და ესე იგი კურთხევა ჩებოზალაში, მაგრამ დაირღვა ურთიერთობა ადამიანის და სამყაროს შორის. რომ ეხლა უკვე ჰარმონია არ არის, ამიტომ დაცემული ბუნება დარჩა ადამიანში და არ დაიხოცა. პირველ ცოტა შეიქნა ადამი, მაშინ ის ხუცოდველი და ჰარმონია იყო. ამიტომ იქ ეს შიში არ იყო, აქ ჩდება შიში. და ამასთან ერთად იქ თუ არ იყო განსაზღვრული ეჭამა, აქ შეიძლება კურთხევა, რომ ყოველივე მოძრავი რა ცოცხლობს ქვეყანაზე, თქვენთვის იყოს საჭმელათო. როგორც ბალახეული წვანილიო, მოგეცით თქვენ ყველაფერი. თუმცა აქვს ხორცი სისხლით ურთ სუნის არ ჭამოთ, ამიტომ სისხლის ურთთან არის გაიგებული. და ამასაც აქვს შეიძლება სამედიცინო მნიშვნელობაც იტყვენ მეცნიერები, მაგრამ არის რეგიონები, სადაც ჩილოთ გასაგოცა და ავიტამინოზე რო არ გამრავლდეს, განსხვავდეს, შეიძლება იქ, რა ვთქვათ,
ეს პრინციპი არ ხორციელდებოდეს. მაგრამ ეს არის ასო ეს თავისუფლი ნაკრძალისაგან. ისინი რომ ისინი გარემოში ცხოვრობენ, სადაც შეუძლებელია რომ არ დაარღვიო ეს ბრძანება. და თუ ისინი უფრო სამხრეთ ჩამოვიდნენ იქ, მაგრამ გამყინარების ზონიდან, მაშინ მაშინ ამოქმედება ეს კანონი. ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია. კიდევ ეს კანონსაც ადგენს, რომ თესის თქვენი სულებისას მოვიკითხავ ყველა ხეცის. აი მას მოვიკითხავ მას და კაცის ძმის სულს მოვიკითხავ, კაცის სულს, ვინ დაღვრის კაცის სისხლს, სანაცვლოდ მისი სისხლი დაიღვრება. რადგან ღვთის ხატად შექმენ იგი. ანუ ესეთ პირობას ადამიანთა ურთიერთობის ამას არც კი განსაზღვრავს აქ უფალი და ეს გამოცხადებით ეს ცოდნა იძლევა მოსიტეს ამეთყოს და ყველა ადამიანისათვის ცხადი არის, რომ გასაკლა ეს არის დიდი დანაშაული. იმიტომ ჩვენ ვკლავთ ჩვენს გავს და ყველა ღვთისმხატვრისადმი და ღვთისმხატვრისადმი შექმნილი. და თუმცა აღმართავს ხელს სხვაზე, ფაქტობრივად მან თავის თავზე ხელი აღმართა. ამით დავაშვით, რომ რამ გამოიჭა დარღვნა, როგორ მოხდა ეს დარღვნა და რა შედეგი მოხდა ჩვენ დარღვნა. ამით დავაშვით ჩვენ საუბარს, დაგემშვიდობებით.